გამარჯობა ძვირფასო YouTube მაყურებლებო. მე ლაშა გურგენიძე ვარ და თქვენთვის საინტერესო ქართული ამბების მოსათხრობა დავბრუნდი. ამასობაში მინდა გითხრათ, რომ მოახლოვდა ჩვენი გათამაშება. სულ რაღაც 150 გამომწერიღა გვაკლია YouTube-ზე და 10,000 გამომწერზე სპეციალურ გათამაშებას გთავაზობთ. იაქტიურეთ და მოიგეთ არაჩვეულებრივი საჩუქრები. რასაკვირველია, მადლობა ამისთვის კროკოს. რაც შეეხება საჩუქრებს, ჩვენ გვეყოლება არაერთი გამარჯვებული, რომელიც მოიგებს ამ შესანიშნავ პრიზებს. წიგნის მაღაზია შაქრო ბაბუა მოგვაწოდა გამომცემლობა არტანუჯის შესანიშნავი წიგნები. ძველი ტფილისის ევროპული გრავიურები. ამ წიგნში შეხვდებით ევროპელების მიერ გაკეთებულ ჩანახატებს ძველ თბილისზე. ამ წიგნის მომგებს დიდი სიამოვნება გელოდებათ. ასევე შეგიძლიათ მოიგოთ ეს წიგნი. ქართული პლაკატი. პირობას გაძლევთ, რომ ვერ მოწყდებით მის დათვალიერებას. შემდეგი წიგნია ნაპოლეონი. 51 კითხვა და ამდენივე პასუხი. პირველივე კითხვაა, იყო თუ არა ნაპოლეონი ფრანგი. მოკლედ მე არ დაგისპოილერებთ. გამოიწერეთ არხი და მიიღეთ გათამაშებაში მონაწილეობა. მოიგეთ და თავად წაიკითხეთ. და კიდევ ერთი წიგნი, რომელსაც გავათამაშებთ, იქნება საქართველოს ევროპულ რუკებზე. ეს შესანიშნავი წიგნიც თქვენი გახდება. წიგნების მაღაზია შაქრო ბაბუას ჭავჭავაძის 17B-ში შეგიძლიათ ესტუმროთ. იქ არაჩვეულებრივი წიგნების სამყარო დაგხვდებათ. რა თქმა უნდა, წიგნების შეძენა ონლაინად შეგიძლიათ shakrobabuwa.gz-ზე. სულ ეს არ არის, რა თქმა უნდა, ჩვენი სრულწლოვანი მაყურებლისთვის საჩუქრები გვაქვს ასკანელისგანაც. შეგიძლიათ მოიგოთ ეს შესანიშნავი სასმელები. ასე რომ იაქტიურეთ, გამოიწერეთ არხი და მოიგეთ საჩუქრები. სულ რაღაც 150 გამომწერიღა გვაკლია. მოკლედ, გადავიდეთ დღევანდელ ამბებზე. ამ ამბავს ასკანელის ჭიქაში დასხმის ხმა მოუხდება. დალევის უცნაური მიზეზი. დალევას, ქეიფს და დროსტარებას როგორც წესი შესაფერისი მიზეზით ჭირდება. რა თქმა უნდა, აუცილებელი არაა, მაგრამ კარგი იქნება თუ დალევის მიზეზი ვინმეს დაბადების დღე, ქორწილი, ნათლობა ან შვილის შეძენა იქნება. მაგრამ ისეც ხო ხდება, რომ დალევა გინდა, მაგრამ ამისთვის მიზეზის მოფიქრება გიწევს. ამისთვის მე და ჩემს მეგობრებს ხშირად უცნაური მიზეზები მოგვიფიქრებია. კვირის ბოლო ხუთშაბათიც აღგვინიშნავს. პატარა სათამაშო მანქანა გვიყიდია და ეს ამბავი აღგვინიშნავს. და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ამბავი, რომელსაც ახლა მოგიყვებით, გიგა ლორთქიფანიძეს და ნიაზ დიასამიძეს შეემთხვათ. 2 დღის განმავლობაში სხვადასხვა არარსებული მიზეზით დალიეს. თანაც სხვასთან ოჯახში. გიგა ლორთქიფანიძე იხსენებდა, რომ ერთხელ სტუმრად იყო ნიაზ დიასამიძესთან, ამ ჩვენი ნიაზის ბაბუასთან, დიდ ნიაზასთან. სასმელი სულ 2 ბოთლი ღვინო ჰქონდათ. წვალებ-წვალებით, წრუპვა-წრუპვით 1 საათი გაქაჩეს. თუმცა მერე ღვინოც გამოელიათ და რა თქმა უნდა საღერღელიც აეშალათ. გამოსავალი მასპინძელმა მოიფიქრა და გიგას მეგობრის ოჯახში სტუმრად წასვლა შესთავაზა. თავიდან უარზე იყო რეჟისორი. თუმცა ნიაზმა თავისი გაიტანა და მეგობრები ახლობლის ოჯახს მიადგნენ. მასპინძლებმა ცხადია, სახლში შეიპატიჟეს სტუმრები. ნიაზმა კი ხმამაღლა გამოაცხადა, რომ ხვალ ჯარში მივყავარ და გამოსამშვიდობებლად მოვედიო. შეწუხდნენ მასპინძლები, არიქა, ნიაზის გამოსამშვიდობებელი ვახშამი მოვაწყოთო და მოკლედ ზღაპრული სუფრა გაშალეს და ქეიფიც გახურდა. გვიან ღამით სტუმრები ბანცალ-ბანცალით გაეშურნენ სახლებისკენ. გიგა ლორთქიფანიძე თურმე მთელი გზა საყვედურობდა ნიას. ახლა რაღა ვქნათ, ჯარში რომ არ მიდიხარ და მაგ პატიოსან ხალხს თვალებში როგორღა შევხედოო. მაგასაც ნახავ თუ არ შეხედაო. გაუცინია ნიას. რა თქმა უნდა, არსებობდა კიდევ ერთი გეგმა. მეორე დილით ნიაზმა ადრევე გაუვარა გიგას და იგივე ოჯახში ნაბახუსებზე გამოსასვლელად წაიყვანა. რეჟისორი გადაირია, რას ამბობ, მანდ რაღა მიმიყვანსო. ნიას კი დაუმშვიდებია. როცა მასპინძლებმა სტუმრებს კარი გაუღეს, ნიაზი სიხარულით შევარდა სახლში. მომილოცეთ ხალხო, გამათავისუფლეს, აღარ მივყავარ ჯარშიო. მასპინძლებმა სიხარულით გაშალეს თავიდან სუფრა და მთელი დღე გუგუნებდნენ. დაგვიწერეთ კომენტარებში თქვენი პატარა ამბები რა მიზეზით დაგილევიათ. 70 წლის შემდეგ ასრულებული ოცნება. ამ ამბავში იმ დიდ დღეზე უნდა მოგიყვეთ, როცა დიდი ხნის ნანატრი ოცნება აგვიხდა და საქართველო გახდა დამოუკიდებელი.
1991 წლის 31 მარტს საქართველოს ეროვნულმა ხელისუფლებამ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით ჩაატარა რეფერენდუმი საერთო სახალხო კენჭისყრა სახელმწიფოებრიობის აღდგენის თაობაზე. რეფერენდუმზე დასმული იყო შეკითხვა თანახმახარ თუ არა აღსდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. დაირაზმა თავისუფლებას მოწყურებული ჩვენი ერი და მთელი საქართველოს მასშტაბით ამომრჩეველთა 90%-მა მიიღო მონაწილეობა. მისული ადამიანების 98%-მა მხარი დაუჭირა დამოუკიდებლობის აღდგენას, მათ შორის აფხაზეთის და სამაჩაბლოს ტერიტორიაზე. ბედნიერი იყო მთელი ქვეყანა. 60 წლიანი საბჭოთა ეპოქა დასრულდა. სუფრა იყო გაშლილი თითქმის ყველა ოჯახში და აღნიშნავდა ხალხი ასე ნანატრ თავისუფლებას. რეფერენდუმის მეორე დღეს დიღომში თამაზ ვაშაძის სახლში გაიმართა დიდი წვეულება. თამადა თვითონ ზვიად გამსახურდია ყოფილა. რამდენიმე საათის განმავლობაში ემოციები დატვირთულებს საოცარი დრო უტარებიათ. წვეულების დასასრულს, როცა სტუმრები უკვე წამოიშალნენ, მასპინძელს ზვიად გამსახურდიასთვის უთხოვია: კედელზე ცარცით რამე მიაწერე ჩემს ოჯახს სამახსოვროდ დარჩებაო. ზვიადსაც უარი არ უთქვამს, ცარცი აიღო და კედელზე მიაწერა: გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. დიდება მერაბს. გავიქცეთ ილია. ახლა ისეთი ამბავი უნდა მოგიყვეთ, რომელიც ალბათ უამრავ თქვენგანს ეცნობა. ან თავად გაუკეთებია, ან მისთვის გაუკეთებიათ. ესაა კარზე დაკაკუნება და გაქცევა. ეს ოინი არ ვიცი როდიდან იღებს სათავეს ან რატომ მოიგონეს, თუმცა გასულ საუკუნეში საკმაოდ გავრცელებული ხუმრობა იყო. კარზე აკაკუნებდი და გარბოდი. შორიდან კი მასპინძლის გაოცებულ სახეს უყურებდი, რომელმაც კარი გააღო, თუმცა არავინ დახვდა. ეს ოინი არც მეტი, არც ნაკლები თვით ილია ჭავჭავაძეს გადახდა. ამბავი ნინო ნაკაშიძეს კოლია ორბელიანმა უამბო. ერთხელ ილია ჭავჭავაძე სიგარით ხელში მისეირნობდა ფრეილინის ქუჩაზე, დღევანდელი სულხან საბას ქუჩა. ამ დროს მან დაინახა პატარა ბიჭი, რომელიც იდგა დიდი სახლის შესასვლელ კართან და ამაოდ ცდილობდა მიწვდომოდა ზარს დასარეკად. ილიამ რა თქმა უნდა დახმარება გადაწყვიტა. ბიჭი ხელში აიყვანა. მანაც დარეკა ზარი. ახლა რა, ბიჭიკო, კითხა ილიამ. ახლა ძია გავიქცეთ, თორემ გვცემენ. აი გესმით მოდიან კიბეზე უთხრა ბიჭმა და იქიდან მოკურცხლა. გაოგნებული იდგა ილია კართან და როცა კარი გააღეს, სიცილი წასკდა. რასაკვირველია, ბიჭი არ გაამხილა და უბრალოდ ბოდიში მოუხადა მასპინძლებს. ამ ამბის გაგრძელება არ ვიცი, თუმცა დარწმუნებული ვარ, მასპინძლებს ძალიან გაუხარდებოდათ ილიას დანახვა და სახლშიც შეიპატიჟებდნენ დიდი ალბათობით. დღეისთვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ ჩვენი არხი. როგორც კი 10,000 გამომწერზე ავალთ, ჩავწერთ სპეციალურ ეპიზოდს, სადაც იქნება გათამაშება. გათამაშების პირობები კი იქნება მარტივი. გადაცემის ქვემოთ დაწერთ კომენტარებს, შემთხვევითობის პრინციპით ავარჩევთ გამარჯვებულებს. ასე რომ, იაქტიურეთ. ნახვამდის.